დეკორაცია მზად არის? გუნდი აბზოზია? ხმა? ხმა სულთან ისმის? წუთი წუძი არ იქნებიან. მაგრამ დირექტორი სად არის? მინდა ხვდება სტუმრებს. დირექტორი გიოქჭირდება. მოიცა, მოიცა, ქეთევან, შვიდად. ვის ველოდები? მინისტრი ხომ არ მომბძანდება? არა, ამის შესახებ არაფერი ვიცი. თუმცა ბარტებოში სტუმარია. თანაც როგორი სტუმარი? დუეტი ჯორჯია. სასვარდის პერიოდება როცა შენ გეჩურჩულები თავზე პარფა დამტრედება ტრედება გადაგიფრენენ ღრუბლები შუგურ ვარსკვლავი დაცვივა ხამზის სავალზე დაშლილი აბრიალებულ თაც მიყვები ზაგზაიებით ხდებია აქ ყველგან ჩემი ძმარის ძმარის აქ ყველგან მეგობრებია მიყვები უბესურ მუხტით აგებსო რაფნა არ ყოფნი სიტყვები სიტყვები So